ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში სამი ვაკანტური თანამდებობაა. დირექტორმა თანამშრომლები არაკვალიფიციურობის მიზეზით გაათავისუფლა. რატომ არ ეთანხმებიან გადაწყვეტილებას სამსახურიდან დათხოვნილები და რა არგუმენტები აქვს დირექტორს? სულხან მესხიძე არკვევდა. ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორმა სამი თანამშრომელი, ბიბლიოთეკარი და ორი კოორდინატორი გაათავისუფლა. დათხოვნის მიზეზებზე ყოფილი კოორდინატორი ეთერ ბერაძე საუბრობს. მისი განმარტებით ერთ-ერთი თანამშრომლის გათავისუფლების საკითხი მან თათბირზე გააპროტესტა, რასაც დირექტორის უკმაყოფილება მოჰყვა. ეთერ ბერაძე ამბობს, რომ თამარ მესხიძე მას ბიბლიოთეკარის ადგილი შესთავაზა, რაზეც უარი განაცხადა, შემდეგ იგი თანამდებობიდან გაათავისუფლა. ერთგვარი პირობა, მიზეზი რაც იყო ჩემი გათავისუფლების და თანაც ძალიან ისეთი ცუდი ფაქტი დააფიქსირა ამ პოზიციით, რომ შემომთავაზა ისევ იმ ადამიანის ადგილზე ჩემი გადასვლა, რომელიც უკანონოდ გაათავისუფლა. დირექტორი რო გეუბნება, რომ შენ არ ხარ ღირსი იმისა, რომ შენთან თავი გავიყადრო და შენთან საუბარი მორჩი და არ მაინტერესებს, იმიტომ რომ მე როგორც მინდა ისევ ღებულობ გადაწყვეტილებას, მე უკვე ჩავთვალე, რომ სამართლებრივი ასპექტით ჩამიცვარ კინის ქალამნები და თქვენამდე მოსულიყავი. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორის თამარ მესხიძის განცხადებით სამი თანამშრომლის გათავისუფლების მიზეზი არაკვალიფიციურობა გახდა. დირექტორის თქმით, ყოფილ თანამშრომლებს მიმდინარე წლის სამოქმედო გეგმის წარსადგენად ერთთვიანი ვადა ჰქონდათ, რაც ვერ შეასრულეს. 31 იანვრის ჩათვლით მათ გაუფორმდათ ერთთვიანი ხელშეკრულება სასწრელი ვადით, რომლის განმავლობაშიც მათ უნდა წარმოედგინათ სამუშაო პროგრამები. წარმოადგინეს მათ სამუშაო პროგრამები, რომელიც ვერ აკმაყოფილებდა მოთხოვნებს. იმავე თანამდებობაზე ხელშეკრულების გაუძლებლობის მიზეზი გახდა ის, რომ პირველი ის, რომ მათ შესაბამისი კვალიფიკაცია და კომპეტენცია არ ჰქონდათ. თანამშრომლების დათხოვნის გადაწყვეტილება უსამართლოდ არ მიაჩნია თანამშრომელთა ნაწილს. შეფასება არის ერთგვარი და მე ალბათ ვჯერა იმისა, რომ რაც დირექტიამ დასკვნა გამოიტანა, მართალად მივაჩნია. ეხლა ზეპირად დღეს არავინ არ ლაპარაკობს და არავისი ძინაარდი. ყველას უნდა გააკეთოს საქმე. უწყებაში დაპირისპირების მიუხედავად სამომავლოდ 4 მიზნობრივი პროგრამის განხორციელება იგეგმება. ტურიზმის ტექნიკურ შემოქმედებით, მხატვრულ ესთეტიკური აღზრდისა და მასობრივ ჯგუფებში ათეულობით მოსწავლეა გაერთიანებული. თამარ მესხიძის განმარტებით, ცენტრი მიმდინარე წლის ინკლუზიური თეატრის გახსნასაც გეგმავს. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დაფინანსება 307000 ლარს შეადგენს. 4 მიმართულება გვაქვს, ანუ ეს არის თითქმის ყველა მიმართულება, რაც შეიძლება არსებობდეს. ტექნიკურ შემოქმედებითი, მხატვრული ესთეტიკური აღზრდა, მასობრივი მუშაობა და ტურიზმი. წლევანდელი წელი გამოცხადებულია ინკლუზიური განათლების, ანუ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთა დახმარების კლუბი მოქმედებს ჩვენთან და გვაქვს საინტერესო სიახლეები. ჩვენთან ყალიბდება ინკლუზიური თეატრი. ცენტრის დათხოვნილი თანამშრომლები ამ ეტაპზე კონსულტაციებს იურისტებთან გადიან. ისინი პირად საუბრებში განმარტავენ, რომ ბრძოლას სასამართლოში აპირებენ.